საღამომ შვიდობის 17 საათი 33 წუთი ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას და ვინც ახლა გვიყურებს გაუხარდებოდა ყველა იმ ადამიანს ის რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ვინ თუ არა გიორგი წერეთელი და ულამაზესი და უნიჭერესი ხატია ჭითანავა მოგესალმებით მოგესალმებით ბედნიერი საღამო მიხარია რომ გვესტუმრეთ სიახლეებით თან დუეტი სოლო ცოცხალი შესრულება ყველაფერი ერთად ეხლა მოკევი შენ როგორ ახარ მე ძალიან კარგად კი ხო, ნუ ჩვენც მოვედით ახლა, რა თქმა უნდა, ხელსარიელები არა, ახალი სიმღერა მოვიტანეთ, ახალი რაღაცა ისეთი, რომელიც რაღაც მოსწონთ უკვე ხალხს, უკვე გასულია რეალურად სივრცეში, ინტერნეტ სივრცეში. ხო და აი ესე ჩვენ გადავწყვიტეთ უცბად, ხო ის ნაუცბად. ხო და როგორ გადავწყვიტეთ იდეა? აი ესე ნაუცბადებად ხატია უკვე მე რამდენი წელი არის სამი საუკუნის გუნდის წევრი, უკვე იცნობს, ახლა ვინც იცნობს სამ საუკუნეს ყველა იცნობთ. და ნუ ახლა ხარ წეგან გიორგისთან საუბრობდი რომ მეთქი უკვე დუეტებიც არის, კვარტეტიც არის, ტრიოც არის, ყველაფერი და აი რაღაცებს ვაკეთებთ ხოლმე ყოველთვის და რაღაცა შოუა ყოველთვის წარმოდგენილი შეთან. შოუა და სხვა შორის ძალიან კარგად უძღვებიან სულ ყველა, ჩემი დათუნა კოკაშვილიც, გიორგი ქემაშვილიც, დათუნა კაცაძე ოპერის ხის და რა თქმა უნდა ჩვენი ხატია ჩითანავა, რომელიც აი ესე ამდენი წელი ესე მოდის ჩვენთან ერთად და მღერის ჩვენი კოკო. და მე იყო რაღაცა პროექტი იყო, პროექტში მიიღო რუსთავი ორზე პროექტი იყო და ამ პროექტში მიიღო მონაწილეობა, ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა ხატიამ და რა თქმა უნდა წარმატება არის ყველა მომღერლისთვის საჭირო და მით უმეტეს ჩემი ოჯახის წევრებისთვის და აქედან გამომდინარე მე ნამდვილად მინდა რომ უკვე არაერთი მომღერალი იყო რომელსაც რა თქმა უნდა გვერდშიც დაუდექი სიმღერებიც დაუწერე და ასე ვთქვათ რომ პოპულარული გახდა და აქედან გამომდინარე ვაგრძელებ ნუ ამ თემას ჩვეულებრივად ეხლა პროფესია მაძლევს მაგისაშვილად. ესე იგი სიმღერა ჯორიკანა ხო? ჯორიკანა თვალები. თვალები აღარ წერია რა მარტო ჯორიკანა. ჯორიკანა, იმიტომ ჯორიკანა მოწონთ ყველას მარტო ჯორიკანა. ხო, პრინციპში ჯორიკანა. ხატია, მოგესალმები კიდევ ერთხელ. ხო და აი თქვენს ოჯახურ სიტუაციაზე ვისაუბროთ, რომელსაც პრინციპში გიორგიმ უკვე თქვა, თქვენს ოჯახურ გარე მოზე ასე თქვა, სადაც უკვე წლებია ხარ და ნუ თავისთავად თქვენს ერთობლივ სიმღერას. მიესალმებით თქვენს მსმენელს, გიორგი, კარგად ჩამოყალიბდა, რომ მართლა ოჯახური სიტუაცია გქონდა და ესე გადაწყდა, რომ დუეტი უნდა ჩაგვეწერა პირველი ჩემთან, შემდეგ იქნება რაღაც კვარტეტი გიოს აქვს გერმანიაში. ეს სამომავლო ამბებია. სულ რაღაც ახლის გაკეთებას ვცდილობთ, რაღაც ახალს გეგმოთ, მუშაობთ, არ ჩერდებით და რა ვიცი, ეს სიმღერა ძალიან შეუყვარდა ხალხს. ნუ სიტყვები აქვს ისეთი გიოს ზოგადად და აქვს ეს ახასიათებს რაღაცა ისეც მოძებნის, რაღაცა ფიშკას, რომ ადამიანი იმახსოვრებს ძალიან უცებ და ეს ჭორიკანა თვალებით აღმოჩნდა ზუსტად ასეთი. ხო, თამარი სიმღერაში აი ფიშკა არის, როცა რაღაცა ერთი ისეთი სიტყვა, რომ სიმღერაში რაღაცა სიტყვა ხო, აჩები და პუჩები გამახსოვდეს. ა კარგი და სტუდიასაც შეხება. სტუდიას გიორგი დათიაშვილთან ჩავწერეთ ეს. და არანჟირების ავტორიც გიო. არანჟირების ავტორი არის დავით დავიდოვი. ნო და მოკლედ აი ეს შეიკრარა ეს. კარგი და როგორია ხატია საომალო გეგმები? მე ინტერესებს. ძალიან ისეთია წარმატებული ნაბიჯა მე ვფიქრობ, როცა გიოსთან ერთად იმღერებ ხო სიმღერას და აი როგორ ხედავ შენ საკუთარ თავს? აი ამ სიმღერის შემდეგ თუნდაც. გიოს ეს ნაბიჯი ცოტა თავიდან მოულოდნელი იყო ჩემთვის, ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ რამდენიმე წელია უკვე ჩვენ თანამშრომლობთ და არასდროს ყოფილა იდეა რომ მოდი რაღაც სიმღერა ჩავწეროთ და მოულოდნელი იყო, ძალიან გამიხარდა. მეორე სიმღერაც გვაქვს უკვე ჩავწეროთ, გამომზადეთ. ის თამილას იდეა იყო, ხო? ო, თამილას. თამილას იდეა იყო გიოს მეუღლის, რომ ჩაგვეწერა ისევ დუეტი ერთად. ეხლა დუეტად არ ჩამოვყალიბდებით, სავარაუდოდ სულ ჩვენ ერთად ხوار ჩავწერთ ყველა სიმღერას, მაგრამ მეც მაქვს რაღაც ჩემი რაღაც ნამუშევრები, რასაც ჩემთვის რაღაცებს ვაკეთებ იმას, რაც ძალიან მიყვარს, მომწონს, ეს დიდ აუდიტორიაზე არ არის გაჩლილი. მეგრული სიმღერა აქვს ახალი ჩაწერილი ეხლა და ცოტა ხანში უკვე მე მგონი რადიო არ დაიდებს სცენელიც მოისმენს ამ სიმღერას. ხო, რაღაც უფრო ვიწრო სეგმენტზე გაჩლილი რაღაც ისეთი მუსიკა მაქვს, რაც მე მიყვარს და ჩემ გულს ეხება, მაგრამ არის მსმენელი, რომელიც ამას უსმენს, ხო კი. მაგრამ გიორას წაკეთებს, ეს უფრო ფართო აუდიტორიას მორგებულია და მეც აი ესე მომარგო ამ ყველაფერს და მადლობა კიდევ ერთხელ. რა, ჩემი რამე და გითხრა ეხლა
მარტო ხატიაზეც არა, არამედ ელჩემს გუნზე, რომელსაც ნოყოლ შემთხვევაში შენ კარგად იცნობ და ყველა არიან ნიჭიერები, ყველა არიან მომართული იმისკენ, რომ თავისი საქმე აკეთონ და აი ეს ნიჭი მოყვებათ ბავშვობიდან ხატიას, მაგალითად ახლა ბავშვობი ხატიას ოჯახიდან ას გამომდინარე დედა მღერის და მუსიკალური ოჯახი. მუსიკალური ოჯახი და ასე შემდეგ და ადამიანები, რომლებიც თავდადებული არიან თავის პროფესიაზე, ძალიან უყვართ, ძალიან ანუ ყველაზე მეტ დროს უთმობენ მას, ახლა მე თუ ნაკლებ დროს უთმობ მაგალითად სიმღერებს და უფრო მეტად იქ ბიზნეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ესენი ამ ცხოვრებით ცხოვრობენ და ხალხის სიყვარული მე მგონი მანდედან მოდის. პრინციპში გიორგი ვერ დაგეთახმები, მე ფიქრობში ყველაფერს ახერხებ. მე ვასწრებ, ხო. ყველგან ხარ, აკაც მე ვარ ყველა. შენზეა თქვენ. ანუ რა ვიცი, ესეა, ალბათ ნუ ყველაფერი შენ კარგად იცი, იმიტომ რომ ნაწილობრივად რაღაცა პერიოდი გზის ისე ერთად გვაქვს გამოვლილი, რომ იმ პერიოდებში შენ ყველა ჩემი სიმღერა გახსოვს, ყველა ჩემი ნაბიჯი, ეს იქნებოდა სოლო სიმღერა. კი, 20 წელი ის რომ დაიდარდოს და ერთად და ერთად მოდივართ და ყოველთვის ვცდილობდით იმას, რომ გაგვეკეთებინა ესეთი პროდუქტი, რომ ამ პროდუქტში ჩვენს, ანუ ხალხის კმაყოფილი დარჩენილიყო, ხალხსაც რომ მოწონებოდათ და მით უმეტეს ახლა მე ჩემი განხრა ყოველთვის ესეთი პოზიტივი იყო ხოლმე და ნუ ახლა მაინც და მაინც ესეთ კლასიკურ სიმღერებს და რაღაც აკადემიურ სიმღერებს იმდენად არ ვქონიდი, კი მქონდა, მაგრამ უფრო მეტად აი ეს ნუ ხალხზე მოდებული. ხო, ხალხზე მოდებული და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, როდესაც ხალხში უკვე სიმღერა ხდება პოპულარული, უკვე მომღერალს მოთხოვნადია, მომღერალს კონცერტები აქვს და ეს ჭირდება მომღერალს, სხვა მეტი არაფერი. ხალხის სიყვარული, ყველაფერი ხდება ხალხის. და მე ერთადერთი მადლობა ღმერთს იმისათვის, რომ ამდენი წლის ნამუშევრის შემდეგ, ამდენი წლის ურთიერთობების შემდეგაც არა მარტო სვენელთან, არამედ სულ ყველა მთელ ჩვენ ქართულ ესე რომ ვთქვა შოუ ბიზნესთან და მომღერლებთან, უბრალოდ მიხარია ის, რომ უკვე დღესდღეობით ყოველი ჩემი ახალი გამოშვებული სიმღერა, ან აზრი, ან დუეტი, ან კვარტეტი, შენ კარგად გახსოვს ჩვენი კვარტეტი და უკვე კარგია, რომ შემიძლია, რომ კიდე ახალ მომღერლებს მივცე ის. აი, კარგია, ეგარი სწორედ ეგ. მივცე იმის საშუალება, რომ გვერდში დაუდგე, იმიტომ რომ მართლა ღირსეულები არიან სულ ყველა, შენ კარგად იცი ჩემი დათუნა ქოქაშვილი, თვალჟუჟუნა გოგო, რომელიც აქ ჩაწერილი გვაქვს და აი ეს რა ვიცი, აი ესე თუ არის, და მინდა რომ ხატიასაც ქონდეს აი ეს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ძალიან ბევრ შრომობს და ადამიანს მართლა უნდა დაუფასდეს, იმიტომ რომ მართლა შრომობს, როდესაც დგას სცენაზე და 4-5 საათი მღერის გაუჩერებლივ, რაღაცა უკვე ჩემი ეს პატარ პირველი პერიოდები გახსოვს, ქობულეთში 5 საათი რომ ვიდექი ხოლმე და უღეროდე, გახსოვს შენ ის პერიოდი. ყველაფერს თავისი დრო. ხო, და ყველაფერს თავისი დრო აქვს, ნუ იმ პერიოდში მე მაგალითად ესე რომ ვთქვათ, რაღაცა ესეთი სიტუაცია ყოველთვის ჩემით ვახერხებდი, რომ რაღაცა ის ურთიერთობები ჩამომეყალიბებინა, გამეტანა ის ჩემი ხელოვნება. ამ შემთხვევაში ჩემებს ყავთ გიორგი წერეთელი და გიორგი წერეთელი ამ სახურებაში იქნება. ძალიან კარგია. კიდე ბევრი წელიწადი და ეგ. ყველა ადამიანს ეგ ნამდვილად. ხარ გავაკეთე. მე და ანეკდოტი მოყვე რა, ბევრს ვაპარავ. მოდი, მოგუყე. არ ვიდა ვიმღერო ჯობია. მოდი, მაშინ ჯორიკანა თვალები მოვი, მაგრამ მე ანეკდოტი გაიხსენე. მანამდე გავიხსენე, კარგი. ჯორიკანა თვალებზეც მოვისმინეთ ესე იგი სიმღერა, მოიფიქრე ანეკდოტი. კიო, არა. არა, სიმღერა მერჩევნია ანეკდოტა. ლაიფში რას გვიმღერებთ? აბა, რა მოამზადეთ? არა, ერთად ვიმღერებთ ხმაჭრიო. მე ვიმაიმუნებ დღეს ესეთი. მე დღეს რაღაცა დილიდან ისეთ ხასიათზე ვარ. ანეკდოტი არა, ცოცხალი ამბავი უნდა მოყვე რა. აბა. თან აი ამ სიმღერასთან დაკავშირებული რა. მოკლედ აღარ დავასახელებ იმ გადაცემას. წამყვანს და ასე შემდეგ, სატელევიზიო გადაცემა არის, გაგანია პანდემია. გაგანია პანდემია და ნუ მომთხოვეს ახლა რომ მოდი გადაცემაზე, რომ ახლა მომღერლებს ხო რა ყველა ძალიან ისე შეგვეხო ეს პანდემია და ასე შემდეგ და ანუ თან რესტორნებსაც შეეხო, ამ შემთხვევაში მე იქაც ვარ და აქაც ვარ, როგორც შეიძლება. ანუ დამატებს რომ უნდა ვისაუბროთ ამ პრობლემებზე, ნუ წარმოიდგინე ესეთი გადაცემა. მეტეს დამყვანი იწყებს, რომ აი, ეხა პანდემია და ეს შეეხო რესტორატორებს და რაღაცა ბრიზა და აი ხო ჩვენ გვინდა მოვიწიოთ ბატონი გიორგი წერეთელი, რომელიც რა თქმა უნდა ამ რაღაცა მთელი ამბებია რაღაცა და მე და დათუნა ვარ ქოკაშვილი ერთად მოსულები და მოკლედ ნუ გადაცემა
ამ დროს ყველა ელოდება იმას, რომ გიორგი წერეთელი დათუნა კოკაშვილი გამოვა რაღაცა დაიწყებ აი ჩვენ რაღაცა და ამასობა ჩვენ სტუდიაში შემომდივართ გიტარით და დაი ნა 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 რა უხარიათ ხო ეგ იყო ყველა კომენტარი ის კომენტარები წამოვიდა რა უხარიათ რა უხარიათ დაგვეცა ქვეტანაო მაგრამ ამას кайწერეთ რა უჭირს მაგრამ იმ მეორეს მაგრამ რა უხარიათ წერეთს კიო კიდევა იმას რა იმას ეთქობა წერეთს გამოუხარია ო იასნია მაგრამ წაშალეს გადაცემას აი ო გადაცემა წაშალეს იმიტომ რომ აზრი აღარ მქონდა იმიტომ რომ პანდემია რაღაცა და მაიც ანუ პრინციპში რაც არ უნდა იყოს მაინც პოზიტივზე უნდა იყოს. გეთახმე პოზიტივზე და ეხლა იქ გადაცემაზე იყო საუბარი იგივე კომენტარებზე. ზოგჯერ არასასურველი კომენტარიც იწერება და მე მაინტერესებს როგორ გაიარე აი პერიოდები ხო ყოფილა რა შეცხოვლებაში რომ რაღაცა ეხლა მე მაკლია მე ეხლა განვიცდი ნაკლებობას, იმიტომ რომ რა არის, იცი? ხო და როგორ? ეხლა მე არ მიჯერა გიო რო ამბობენ, რომ აი რაღაცა მე არ მაინტერესებს, რა? აი არ ხდება გულზე, მე ვერ წარმომიდგენია. მე გიყვი ჩემი აი ჩემი კარიერის ესე რომ ვთქვა, თავიდან, იმ თავდაპირველად. აა რეალურად ანუ ცხოვრებაც ისე აეწყო ხო ამ ჩემი ცხოვრებაც კი თუნდაც პირადული და თუნდაც ის რომ ძალიან აქტუალური იყო ძალიან ისეთი ამბავ რაღაცები ხდებოდა ყოველთვის აა გინდა დაწყება გინდა დამთავრება მე კიდე დაწყება მე ჯერ დამთავრება არა გქოს და არ გვექნება არავინ არის ფიქროს მაგი ხო და რა იყო იცი რაც უფრო მეტი გამოხატულებაა შენს მიმართ თუნდაც ნეგატიური და თუნდაც პოზიტიური გამოხატულება არის ჩვეულებრივი რა რაღაცა პოზიტივი ხო მაგრამ ნეგატიური არ გქმედებს მაგრამ ჭირდება მაცა რა თქმა უნდა რაც უფრო მეტი ნეგატიური იყოს კარგია ის გაქვს მე მეტი უფრო არა იმიტომ რომ მე ამას ხომ არ უყურ მე იმდენ პოზიტივს ვიღებ იმ ხალხისგან ვინც მიცნობს არა ვინც მე მიცნობს ვინც მე მიცნობს ის არ დაწევს არაზურს არც ნეგატიურ ნეგატიურს წერენ ის ხალხი ვინც შენ არ გიცნობს რეალურად და არ იცი და ხო ვინც შენ გიცნობს და თუ შენ ნეგატიური ხარ შენები ეხლა მართლა შენიშნას გეტყვინა ეს ჩემთვის მართლა მნიშვნელოვანია იმიტომ რომ მე ძალიან ანუ დიდი სამეგობრო ვწყავს და აუდიტორიას და ყველაფერი იმიტომ რომ პოზიტივს მე ვღებულობ უკვე იქ სადაც გამოდივარ კონცერტზე და იმ ხალხისგან რომელიც აი მოდის და მეუბნება შეგენაცვალე მიყვარხარ ან მომწონს სიმღერა აქ ღებულობ იმას მაგრამ რეალურად მე უნდა იმასაც გადახედო სიტუაციას რომ ყველას აქვს ეს ნეგატიური არ არსებობს იდეალური არც ერთი მომღერალი არ არსებობს რომელსაც არ ქონდა ნეგატიური კომენტარები იმიტომ რომ ბევრი ფაქტორი მოქმედებს რა ეს ნეგატიური ეს აუცილებელი არ არის რომ შენს მიმართ უნდა ეს ადამიანს გააკეთოს ადამიანები არიან უბრალოდ რომელიც ამას წევს ჩვეულებრივად ხო ის უბრალოდ უნდა დრო დაიცალოს იკვებებია არის ხო არის ისა დაიცალოს და როგორც ყვებავთ ჩვენ მაგალითად მუსიკით და პოზიტივით ხო იგივე ყვებავთ ჩვენ იმ ხალხს რომლებიც ამას ამბობენ ესე იგი შეზე ფიქრობენ ხდები? ხო, კარგია, მე შეიძლება. ხო, ძალიან მაგარია და პირიქით ნეგატივ ყველაზე ერთადერთი კომენტარი, რომელიც არის ცუდი კომენტარი ჩვენ ცხოვრებაში, ეს არის ჩვენი ნეკროლოგის კომენტარი, ასე წლის ჩვენი ჯვარი წერია სულ ყველას, თორე დანარჩენი პირიქით, იმიტომ რომ ის ნეგატიური რომ მოდის, მე იქ მიდის ჭობა, იქ ვიღაცა ჩაერთობა, იქ რაღაცა ხოჭორებზე აწყობილია ეს ყველაფერი და ვიღაცამ რაღაცა თქვა, რომ აი ესე გააკეთა წერეთ, მე ის არა მე ვიცი ეს არ გააკეთა და მე მიდის ეს ყველაფერი და ეს ყველაფერი არის ის რომ შენ ხარ პოპულარული. ანუ როდესაც არის ყველაზე კაი ხო როდესაც საქართველოსი ესია და არა მარტო საქართველოსი ნუ იტყვით რომ მარტო საქართველოსი და აი რეალურად რა იმიტომ რომ ზოგადად ეგ ძალიან კარგი პიარია და შენთვის ანუ შენ აქტუალური ხარ უფრო მეტად. როდესაც შენზე პოზიტიური, იმიტომ რომ პროცენტულადაც რო აიღო ხო პოზიტიური ისენი ნაკლებად არის ხოლმე რა ზოგადად. პოპულარული ადამიანის ნებისმიერ სხვა ავიღოთ ელემენტარ. და მით უმეტეს ესეთი თუ სკანდალური ხარ. ესე ჭირდება ხანდახარ ნეგატივი. არა, ჭირდება, არა, ნეგატივი არ ჭირდება. მე მჭირდება ის რომ ძალიან ბევრი ლაპარაკო წერეთ. სუფთა მარკეტინგულად უდგები. იმიტომ ძალიან აი ესე იგი ლაპარაკი, ესე იგი საინტერესო ვარ, ესე იგი ანუ რაღაცას წარმოვადგენ, ხო? ხო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ როცა არაფერს არ წარმოადგენ, შეიძლება არც კარგს არ წერენ, არც
წარწერენ და როცა რაღაცას წარმოადგენ ზუსტად მაშინ არის ის და პირიქით აი ძალა ზღებულო ყოველთვის და ეხლა ბედნიერი ქალბატონი ძა მაინტერესებს რა სიმღერა და ვინ არის ბედნიერი ქალბატონი ვინ არის ვინ არის ალბათ მე ხო ჩემზეა შენ ბედნიერი ქალბატონი ყველა ბედნიერი ქალბატონზეა ყველა ქალბატონი მსახურობს ბედნიერებას ყველა ქალბატონი იმიტომ რომ ესეთნაირად ვიტყოდი რომ ყველაზე მე ყოველთვის მაგას ვამბობ რა ყველაზე ლამაზი ქალი ამ ცხოვრებაში ჩვენ ცხოვრობთ არის ბედნიერი არის ის ქალბატონი რომლის აი ეს ყველაზე მეტი სილამაზე რაც მე მინახია ქალში ეს არის მისი ბედნიერი თვალები იმიტომ აი მაგ დროს რაღაც საოცრად ლამაზი ხდება ქალბატონი კი იცვლება ადამიანი იცვლება ადამიანი აი ის მზერა აძლევს იმხელა დიდ სილამაზეს აი სიყვარული და აი ეს ბედნიერება მე მინდა რომ უსურო ყველას რა თქმა უნდა და ყველაზე მეტი რაზეც მე აი ყოველთვის ანუ რაც მინდოდა ყოველთვის გამეკეთებინა და რასაც ვაკეთებდი ანუ ეს ბედნიერება როდესაც ადამიანი მართლა მთელი გულით არის ბედნიერი და ბედნიერ ქალბატონი ეს ძალიან ლამაზი რამეა და დღესდღეობით ამ ბედნიერებას მე სახში უყურებ ყოველდღე ძალიან კარგი მიხარია მინდა მეუძღა ეს სიმღერა და ისე ჩემი თამილას თამადობით თქვენ დაგლოცავთ ჩემ ქალბატონს. მადლობა ჩემ გადახატიას. ყანცი. შენ ვიტანე ტრანცი. ყანცი და ასი. ბედნიერებას გაუმარჯო, ბედნიერ ქალბატონებს. კი ბატონო, გეთახმები 100%-ით, რომ ადამიანს ყოველთვის ეტყობა თვალებზე, სახეზე, გაუმეტყველებაზე. როცა ბედნიერია და როცა ბედნიერია, სხვანაირად ლამაზია, მე ესე ვფიქრობ. და იგივენაირად, რა თქმა უნდა, ყველა ადამიანები ვარ და მე ვფიქრობ, რომ იგივე ქალის მხრიდანაც როდესაც ქალი შეძლებს იმას, რომ მისი სიყვარული, მისი შეყვარებული, მისი მეუღლე და მისი ოჯახის მამაკაცი, ესე რომ ვთქვათ, როცა არის ბედნიერი. ნუ ორ მხრივია, ხო, დიო ყველაფერი, კი. ბედნიერებს ესე და თვითონაც მეტად იმუხტება და ეს არის ყველაზე დიდი და აქედან გამომდინარე მღერი ბედნიერებაზე და ბედნიერ ქალბატონებზე. კარგი და ეხლა გვითხარი ანოტაცია სიმღერის. წერეთ. წერეთ ელს, ხო. ხო, წერეთ გიორგი ტექსტი. ესე იგი არანჟირება დავიდო, ჩაიწერა ჩემ და გიორგისთან და თიაშვილთან. ხო და ეწყება თამილას. და ყველა ბედნიერ ქალბატონს. არა, ყველა ბედნიერ ქალბატონს ეწყება მერე თამილას, კაი. არა, რატო? და ხატია რას გვეტყვის საომალო გეგმებთან დაკავშირებით? მე ჩემს გეგმებთან დაკავშირებით მომენტო გავხდა ვარ. ან ბედნიერებაზე. ან ბედნიერებაზე ისაუბრე. შენთვის რა არის ბედნიერება? ბედნიერება დიდი მცნებაა ჩემთვის, პირველში შვილები, ოჯახი. და ალბათ დღევანდელი დღეც, იმიტომ რომ მოგვენი ერთობლივი ბედნიერება. ჩვენს ტალღაზე დავაპრემიეთ, კი ბატონო, კი. ვისთვის რა არის ბედნიერება და მე მინდა ბედნიერება გისურვთ. გაიხარე. ჩვენც გისურვთ ბედნიერებას. და ბედნიერი ქალბატონი, აა ხო, ქალური ბედნიერება. აა და ესე იგი გიო ასე თუ ისე, ახლა გადაცემის განმავლობაში როგორც აღნიშნე, ბიზნესს ახლა უფრო გადართული ხო და არა თქო არა, შენ უფრო კარგად აღნიშნე, ყველგან მე ვარ. ხო. ანუ იქნება სიახლეები ამის კითხვა მინდოდა. კი, არა, სიახლეები არის კი იქნება კი არა, არის სიახლეები. მე მესმის რომ ზრუნავს ხოებზე, ყველანაირად სტილო. დუეტიც არის, ეხლა წერეთლის კვარტეტიც ახალ რაღაცას წერს უკვე, ესეთი თემა გვაქვს. ესე იგი რესტორანში სიახლეები იქნება პროგრამის მხრივ. პროგრამის მხრივ, ეხლა რესტორანში რაც საუკუნეს ეხება, ესე იგი ჩვენ კონცერტები გვაქვს, ეხლა უსას კონცერტი გქონდა, კიდე რაღაცა, ანუ მენეჯმენტი კარგად მუშაობს მაგ მხრივ და მარტო ჩვენი ანსამბლით არ შემოვიფარგლებით, ნუ მაესტრო მორისი უკვე წლებია ჩვენთან დაბერდა. ცეცხლი, ცეცხლი. და გარემო ქართული ცეკვები და კიდე მოწეული ანუ მრავალფეროვანი მუსიკალური პროგრამა. თავისი სიახლეებით. თავისი სიახლეებით და კარგი საჭმელებით რა, ახალი საჭმელები. კატლეტი როდის უნდა მოყვიდე ჩამოგო. მე ჩემი კატლეტი ძალიან მიყვარს ეს კატლეტი. ხო, ეს უნდა მოუყვე რა, მსვენელს მოუყვები რა, ესე იგი თაკო. რამდენი წელია, ესე იგი ჯერ კლუბი, მერე რესტორანი და თაკო და გიორგი ჩემთან რომ მოდიოდნენ ხოლმე ყოველთვის. მე ჯანდი კატლეტი. ხო და არა, თან რომელ კატლეტს ას უბრალოდ რაღაც რესტორნის საფირმო კერძი კი არ ქონდა. ქონდა ჩმეულებრად პერსონალზე. დარგინდა რომ თაკოს კატლეტი და არა. თაკოს კატლეტი დავარ.
ხოდა არი დარქვეულია, მოდი ადამიანო, მოდი. მო, მაგრამ აქ ვარ ყოველ დღე და რა ხდება? ეგზამ და გამომიგზავნე. გამომიგზავნე, კაი, კაი. ყოველ დღე ეთეს. თორე იწამლები ამ სკაჯუნს. რეკლამა გამომიგზავნე. მადლო, კაცებს ველოდები ხვალზე, ხო? ხვალზე? ხარაშო. დღეს ხომ ჭამე უკვე. არ გავსუქდა. მადლობა ჩვენთა მოწერილებს, წარმატებები და ბედნიერი ქალბატონი გიორგი წერეთელი. შეიყვარეთ, არ დაიტარეთ.